Ხუთზემ დაასორ სადარვაზე. Გადახდის უნარობა შესაძლოა ფიზიკურ პირებზე გავრცელდეს. Საუბარია გადახდის უნარობის შესახებ სრულად ახალ კანონის შექმნაზე, რომელზეც ეკონომიკის და იუსტიციის სამინისტროები გერმანიის განვითარების ორგანიზაციასთან ერთად მუშაობენ. Გუშინ ასევე მოისმინეთ იუსტიციის მინისტრის მოადგილის მიხეილ სარჯველაძის განცხადება, რომლის მიხედვითაც ბევრი ახალი ინსტიტუტი შეიქმნება. Სწორედ მიხეილ სარჯველაძე გვირდება პირდაპირ ეთერში. შუადღემ შვიდავით ბატონო მიხეილ, მადლობა რომ ხართ. Საქმის კურსის სტუმარი, თქვენ გუშინ თქვით, რომ გადახდის უნარობა ფიზიკურ პირებზე შესაძლოა გავრცელდეს. დღეს ჩვენ ვიცით არაერთი კომპანია, რომელსაც გადახდის უნარობამ გარკვეული პრობლემები შეუქმნა. რა რისკებთან იქნება დაკავშირებული ფიზიკური პირების შემთხვევაში ეს? Მე პირველი ყოვლისა მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ ამ საკითხით დაინტერესებისთვის, ვინაიდან ვთვლი, რომ მეტად საჭირო როტო და ძალიან მნიშვნელოვანი თემა გახლავთ ის, რასაც დღეს მიმოიხილავთ. Მე ვფიქრობ, რომ ეს დარგი, საერთოდ გადახდის უნარობის მიმართულება ზოგადად, არ გახლავთ საქართველოში იმდენად განვითარებული, რომ შესაბამისად ჰქონდეს უფუნება ვისაუბროთ ამ დარგის ყველა იმ სიკეთის, ყველა იმ შედეგის და პროდუქტის თაობაზე, რომელიც ზოგადად ამ დარგს შეიძლება მოქონდეს კეთილდღეობის სახით მოსახლეობისთვის, ბიზნეს სექტორისთვის და ცალკეული პირებისთვის, რომელსაც შეიძლება შეექმნათ გარკვეული სირთულეები მათი ეკონომიკური საქმიანობის პროცესში. ეს არის სინამდვილეში, ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რომ ეს არის არაჩვეულებრივი ინსტრუმენტი იმისათვის, რათა ფინანსური სიძნელეების მქონე სუბიექტმა შეძლოს და ვიტყოდი ცივილიზებულად თავი დააღწიოს იმ ვალდებულებებს, რომელიც შეიძლება რაღაც კონკრეტულ მომენტში მისთვის აღმოჩნდა ზედმეტი ტვირთი, რომლის ტარების შესაძლებლობაც მას არ აქვს. ამგვარი ინსტრუმენტით, ბუნებრივია, თუ კი ამგვარად შევხედავთ და დავინახავთ საკითხს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომპანიების გარდა და ასე ვთქვათ ბიზნეს სუბიექტების გარდა ამგვარი ინსტრუმენტით სარგებლობის შესაძლებლობა რომ ქონდეთ ფიზიკურ პირებსაც, თუმცა ბუნებრივია, რომ ვიდრე ამგვარი გადაწყვეტილება მიიღება, მას ძალიან კარგად ჭირდება ყველა პრიზმის, ყველა კუთხით დანახვა და შეფასება და აქედან გამომდინარე ალბათ გადაწყვეტილება, როგორც ასეთი მომავალში იქნება მისაღები, თუმცა ამ თემაზე საუბრის დაწყება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. დღეს რა ფორმით უყურებთ ამ საკითხს და ბოდიდან მოხდება ფიზიკურ პირებზე გავრცელება ამ გადახდის უნარობის კანონის? ეს ერთ-ერთი ის საკითხია, რომელზედაც მსჯელობა მიმდინარეობს დღეს იმ ფორმატში, რაც თქვენ ახსენეთ, და შესაბამისად ამაში ჩართულია, როგორც თქვენ ბრძანით, საქართველოს იუსტიციის სამინისტრო, იმავდროულად სხვა რამდენიმე უწყება, რომელთა წარმომადგენლობაც და რომელთა პოზიციონირება ამ ჯგუფში ძალზედ მნიშვნელოვანია. აქვე არიან კერძო სექტორის წარმომადგენლებიც, ადვოკატები მონაწილეობენ, თვალსაჩინო ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ადვოკატები, და ფიქრობთ, რომ ამგვარი მუშაობის შედეგად შექმნილი პროექტი ძალიან მაღალი ხარისხისა იქნება. აქვე უნდა ვთქვათ და უნდა მოგახსენოთ, რომ ძალიან დიდია იმედები, რასაც ველოდებით ჩვენ ამ პროექტის ჩამოყალიბების შედეგად, და ბუნებრივია, რომ უნდა ვეცადოთ, რომ ეს იქცეს კანონადაც, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებს, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს აბსოლუტურად რელევანტური იმ საჭიროებებთან მიმართებაში, რომელიც ამ სფეროში მოღვაწე სუბიექტებს აქვთ. ბატონო მიხეილ, გუშინ დაანონსეთ ახალი ინსტიტუტების შექმნა. რა ინსტიტუტებზეა საუბარი, რა ინსტრუმენტებზეა საუბარი, სავამაულოდ რა ინსტრუმენტები ჩამოყალიბდება ასე და დამატებით? დიახ, გასაგებია. მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატი იყო განხილვებისთვის ის, რაც შემოგვთავაზა გერმანიის განვითარების საერთაშორისო ორგანიზაცია, და მოგახსენებთ, რატომ იყო ეს მნიშვნელოვანი. პრაქტიკულად ჩვენ შევეცადეთ, რომ ყველა საკითხი, რომელიც შეიძლება მნიშვნელოვანი ყოფილიყო გადახდის უნარობის საქმის წარმოების პროცესში, გაგვეტარებინა, ასე ვთქვათ, დისკუსიის ფარგლებში გვეცადა, რომ შეგვეფასებინა მათი რელევანტურობა და საჭიროება ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი საზოგადოებისათვის. ამ თვალსაზრისით ძალიან ბევრი საინტერესო ინიციატივა იქნა მოძიებული, და ეს შეიძლება ითქვას, რომ ყველა იმ საკითხს მოიცავს, რაც ზოგადად შეიძლება იყოს დამახასიათებელი გადახდის უნარობის სფეროსთვის. დაწყებული მაგალითად თუნდაც იმ თემით, რაზედაც ჩვენ ვისაუბრეთ, ეს არის ფიზიკური პირების გაკოტრება უნარიანობა, ანუ შესაძლებლობა, რომ კანონი ვრცელდებოდეს ფიზიკურ პირებზე, და იმავდროულად
ერთდროულად ეს შეიძლება იყოს მაგალითად ალტერნატიული ფორმები ქონების რეალიზაციისა, რომელიც შეიძლება დადგეს დღის ეს რიგში, როდესაც საწარმო გადახდის უუნარობის შედეგად გაკოტრების გზით წარმართავს ასე ვთქვათ თავის დასასრულ საქმიანობას. თუმცა ვთვლით, რომ და ეს გავრცელებული აზრია, რომ საწარმოს ამ შემთხვევაში უფრო მეტად ესაჭიროება, რომ რეაბილიტაციის მეტი და გაცილებით ქმედითი შესაძლებლობები ქონდეს მინიჭებული ჩვენი ახალი კანონის მიხედვით, ვიდრე ეს აქვს დღეს. ამ თვალსაზრისით გააზრებული იქნა ძალიან ბევრი მოწინავე ქვეყნის გამოცდილება და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ძალიან კარგი წინაპირობები არსებობს, რომ სრულფასოვანი დისკუსიისათვის, რომლის შედეგადაც დაიბადება სწორი გადაწყვეტილებები თვითოულ ამ საკითხთან დაკავშირებით. ასეთი შეიძლება იყოს მაგალითად პირდაპირ რეაბილიტაციის საერთაშორისო გამოცდილებას, რაც შეეხება თქვენ ახსენებთ პატრონომიკელ, რომელი ქვეყნის პრაქტიკა იქნება გაზიარებული, თუ აი საუკეთესო მაგალითებს ვიღებთ სხვადასხვა ქვეყნებიდან, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? იცით, ამ ხრივ ბუნებრივია, რომ გამონაკლისი არ იქნება ასე თქვა ჩვენი მიმართულების თვალსაზრისით და გადახვევა, და როგორც წესი აღებული იქნება ძირითადად ევროპული, განვითარებული ევროპული სახელმწიფოების მოდელები და ცალკეული რეგულაციები ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით. ამ ხრივ გამორჩეული მაგალითია მაგალითად გერმანიის მაგალითი, შემიძლია ჩრდილოეთ ევროპის სახელმწიფოები მოიყვანოთ მაგალითებად, როგორც არის ფინეთი, ნორვეგია, დანია. მათი გამოცდილება ამ ხრივ ძალიან საშურია და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ძალიან წაგვეხმარება ჩვენს ამ ინსტიტუტის განვითარებაში. ბატონო მიხეილ, ვადებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, არის თუ არა საუბარი კანონში ვადებზე, რადგან რიგ შემთხვევაში გადახდის უნარობის პროცესი სასამართლოში წლები გრძელდება. ერთ-ერთი ცვლილება, რომელიც შედის კანონის 35-15 მუხში შედის, ეს ცვლილება, რომ 6 თვის განმავლობაში და 1 წლამდე იზრდება ვადა, ასე ვთქვათ, არა გადახდის უნარობის შესახებ განაცხადის სასამართლოს შეტანამდე 6 თვემდე განხორციელული გარკვეული ქმედები, რაც ემსახურება. რას ემსახურება ზოგადად ეს ცვლილება, რომ აი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ცვლილება ვადებთან დაკავშირებით, თუ სხვა რაიმე შეიცვლება, რაც ხელშეუწყობს იმას, რომ მაქსიმალურად მოკლე დროში განახორციელოს კომპანიამ რეაბილიტაცია თუ გაკოტრების რეჟიმი? კი ბატონო, ესე იგი, პირველი უნდა ვთქვათ, რომ გადახდის უუნარობის კანონმდებლობა ზოგადად უპირატესად პროცედურული კანონმდებლობაა და აქედან გამომდინარე ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს მსჯელობა ცალკეულ ვადებთან დაკავშირებით, რომელი ვადების დაცვითაც უნდა განხორციელდეს პროცესის წარმოება. ეს არის პროცესი, რომელსაც წარმართავს ცალკეული სუბიექტები, მათ შორის ბუნებრივია სასამართლო, და ყველა ვალდებული იქნება, რომ დაემორჩილოს კონკრეტულ ვადებს, რომელიც კანონით იქნება გაწერილი. ეს ერთი. მეორე, უნდა აღვნიშნო, რომ ის, რაც ამჟამად იხილება საქართველოს პარლამენტში, ეს მხოლოდ მცირე ნაწილია ინიციატივების, რაც შეეხება ძირითად ცვლილებებს, ის წარმოდგენილი იქნება მოგვიანებით. ჩვენ ვარაუდობთ, რომ მოახლოესი რამდენიმე თვის განმავლობაში ის უკვე მიიღებს კონსულტაციების შედეგად საბოლოო სახეს და ჩამოყალიბებული იქნება. სწორედ იქ იქნება ალბათ აქცენტი გაკეთებული, სწორედ იმ ძირეულ რეფორმებზე და ძირეულ საკითხებზე, რაზედაც მანამდე ვისაუბრეთ. აქვე მინდა ვთქვა, რომ აი, რაც შეეხება ამჟამად პარლამენტის მიერ განხილვაში მყოფ კანონ პროექტს, მისი მეშვეობით მართლაც დადგენილია ცვლილება ვადებში, თუმცა ეს არ არის საქმის განხილვის ვადები, ეს არის ფარგლები, ასე ვთქვათ, რომელიც დაწესებულია დღეს მოქმედი კანონითაც და უკავშირდება გადახდის უუნარობის საქმის გახსნამდე გარკვეული პერიოდის განმავლობაში დადებული გარიგებების რევიზიის შესაძლებლობას. ჩვენ თვლით, რომ გაცილებით სამართლიანია, რომ ცოტა უფრო ხანგრძლივი იყოს ის პერიოდი, ვიდრე გადახდის უუნარობას წინ უძღვის გარკვეული პერიოდი ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს კრედიტორთა ინტერესების დაკმაყოფილებისთვის, საწარმოს სიცოცხლის უნარიანობის შენარჩუნებისთვის და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ამ ვადის გაზრდა მხოლოდ სასიკეთოდ შეიძლება აისახოს გადახდის უუნარობის კანონმდებლობის მიზნებიდან გამომდინარე. კიდევ ერთ საკითხებს, როგორც გუშინ ეკონომიკის სამინისტრო მიეწოდა ინფორმაცია საქმის კურს, ბატონო მიხეილ, სასამართლოებში შესაძლოა სპეციალური კომპეტენციის პალატები შეიქმნას, რამდენ პალატაზეა საუბარი და მათი უფლებები რიდან ესაზღვრება? დიახ, ეს გადახდის უუნარობას უშუალოდ არ უკავშირდება, ზოგადად არის საუბარი ბუნებრივია, რომ და განიხილება ესეთი ვარიანტი, რომ შეიქმნა სპეციალიზირებული, ასე ვთქვათ, ბიზნეს საჭიროებებზე მორგებული სპეციალური ერთეულები სასამართლოებში, რომლებიც თავისი კვალიფიკაციის დონით და სხვადასხვა ასე ვთქვათ მაჩვენებლებით, ცოდნით, უშუალოდ იმ პროფესიული მიმართულებით, რაც შეიძლება უშუალოდ ბიზნესს ესაჭიროებოდეს, დაკომპლექტებიან სწორედ ამგვარი კვალიფიკაციის მქონე მოსამართლეებით, და შესაბამისად ეს ალბათ უფრო მაღალი სტანდარტის მართვაჯულებას უზრუნველყოფს.
უზრუნველყოფს ამ კატეგორიის დავებისათვის. Ეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იდეაა და ყველა შემთხვევაში მისი განხილვა და ამ მიმართულებით განვითარება პროცესების ყველა შემთხვევაში ხელშეუწყობს პროცესების სწორად განვითარებას, ესე ვთქვათ. Კი ბატონო, ბატონო მიხა, იურისტები მოქმედ კანონის საუბრში აცხადებენ, რომ მცირე და არაუზრუნველყოფილი კრედიტორები ისეთ მდგომარეობაში დგებიან, რომ ისინი ინტერეს კარგავენ, რომ აწარმოონ ეს გადახდის უნარობის პროცესში ჩაერთონ, ასე ვთქვათ. Რა იცვლება ამ კუთხით მცირე და არაუზრუნველყოფილი კრედიტორებისთვის? Ძალიან საინტერესო კითხვაა, გმადლობთ ამ კითხვისთვის. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ინიციატივა შეიძლება იყოს და ძალიან საყურადღებო დებულებები შეიძლება ჩაიდოს ახალ კანონში ამ მიმართულებით, რაც უკავშირდება პირველი საწარმოების სამწუხარო დღეს მოქმედ პრაქტიკას თუ გადავხედავთ, ძალიან გვიან მიმართავენ სასამართლოებს გადახდის უნარობის საქმის წარმოების დასაწყებად, რაც ბუნებრივია უკვე იმ ფაზაში შესულია ხოლმე საწარმოს მდგომარეობა, როდესაც არავით არის შესაძლებლობა, რომ ის იყოს რეაბილიტირებადი, რეალურად აღარ არსებობს. ეს ძალიან ცუდი ტენდენციაა და ვფიქრობ, ამ მიმართულებით კანონის გაუმჯობესება ყველა შემთხვევაში გმართებს. Ну, ბუნებრივია, ამასვე უკავშირდება უკვე ცნობიერების ამაღლება ამ მიმართულებით და ის, რომ ბიზნესი განიხილავდეს გადახდის უნარობის კანონმდებლობა სწორედ იმგვარად, როგორც მაშველ საშუალებას და ინსტრუმენტს საკუთარი ბიზნესის გადასარჩენად და ასე შემდეგ. ეს ერთი, რაც მნიშვნელოვანია. და მეორე, რაც შეეხება რიგითობის საკითხებს, თუ როგორ ხორციელდება დაკმაყოფილება ცალკეული მოთხოვნებისა გადახდის უნარობის პროცესში, მე გამიჭირდება იმის თქმა, რომ უზრუნველყოფილ კრედიტორებთან შედარებით შეიძლება სხვა რომელიმე ჯგუფმა მიიღოს და უშოთ უპირატესობა სხვა კატეგორიის კრედიტორებმა მიიღონ უპირატესობა, თუმცა აქაც შეიძლება გარკვეული გაუმჯობესებები და პროცესების სტიმულირება იმ თვალსაზრისით, რომ გაცილებით უფრო მეტი იყოს შესაძლებლობა, ამონაგები უფრო ეფექტიანი იყოს იგივე რეალიზაციის შემთხვევაში, რეაბილიტაციის შემთხვევაში, გაცილებით მაღალი იყოს შესაძლებლობები, რომელიც უკავშირდება ცალკეული გადაწყვეტილებების მიღებას და სხვადასხვა. დღეს მოქმედი კანონის მიხედვით უზრუნველყოფილი კრედიტორები, ანუ ერთი რიგის კრედიტორები, ძალიან ბევრ შემთხვევაში არიან უფლებამოსილნი მიიღოს მიიღონ გადაწყვეტილება სხვა ჯგუფის კრედიტორებთან დაკავშირებითაც. იმავდროულად სასამართლოს უფლებამოსილებები, ჩვენ თვლით, რომ საკმაოდ შევიწროებულია დღეს არსებული კანონით და ამ თვალსაზრისითაც ბუნებრივია, რომ აუცილებელი იქნება გარკვეული გაუმჯობესებები. ანუ ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ფიქრობთ, რომ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში თუნდაც მცირე კრედიტორების, მცირე მოთხოვნების მქონე კრედიტორების ჩართვა ყველა შემთხვევაში მეტ სტიმულს მისცემს მათ, რომ ეს უფლება გამოიყენონ და შესაბამისად გამოიყენონ ბუნებრივია საკუთარი ინტერესების შესაბამისად. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ამოცანაც, რომელიც უნდა მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენდეს ნებისმიერი გადახდის უნარობის კანონმდებლობაში. და ბატონო მიხეილ, რომ შევაჯამოთ, როდის გვექნება ახალი კანონი, როდის დასრულდება თქვენ შეფასებით მუშაობა, უნდა ვიჩქაროთ თუ არა ამ შემთხვევაში? მე ვფიქრობ, რომ აი მის გათვალისწინებით, რომ დღეს ამ მიმართულებით განვითარება საქართველოსთვის არის ერთ-ერთი გამოწვევა, ალბათ ყველა შემთხვევაში აუცილებელია, რომ ვიჩქაროთ, თუმცა აქაც ისე როგორც ყველგან აუცილებელია რაღაც ოქროს შუალედის პოვნა და ზედმეტი სიჩქარისგან ბუნებრივია ამის გამო არ უნდა იზარალოს ხარისხმა ეს ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ბუნებრივია, როგორც ვთქვით, ძალიან კარგი იქნება, რაც შეიძლება მალე გქონდეს შედეგი და ის დადებითი და პოზიტიური ძვრები, რომელზეც ვიმედოვნებთ, რომ იქნება შედეგი ამ ახალი კანონმდებლობის მიღებისა. ამდენად მე გამიჭირდება კონკრეტული დროის დასახელება, ვინაიდან მას შემდეგ, რაც კანონ პროექტი, როგორც ასეთი, ასე ვთქვათ, პირველადი სახით გაჩნდება და იარსებებს და ეს მოსალოდნელია უახლოეს მომავალში, მას შემდეგ ალბათ აუცილებელი იქნება დისკუსიების დაწყება და ფართო ფორმატით ყველა დაინტერესებულ მხარესთან ამ კანონ პროექტთან და ინიციატივებთან დაკავშირებით შეხება. ხოლო და ამის შემდეგ გვექნება, ასე ვთქვათ, კანონ პროექტის სახით ჩამოყალიბებული, რომელსაც წარუდგენს საქართველოს მთავრობას განსახილველად და შემდგომ ბუნებრივია საქართველოს პარლამენტს. დიდი მადლობა მიხეილ სარჯველაძე, იუსტიციის მინისტრის მოადგილე იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მისგან გადაცემაში.